ხალხზე. დავით მაღლაფერიძესთან ერთად. ბილანშტობისა კიდევ ერთხელ მოგესალმებით მათ ვინც ახლა შემოგვიერთით. თქვენ რადიო იმედს უსმენთ. როგორ ვაქციოთ იდეა რეალობად? რა უნდა გავაკეთოთ მიზნის მისაღწევად და სადგადის ღვარი შესაძლებლობებსა და სურვილებს შორის? წარმატებული ახალგაზრდები ზუკა მაისაშვილი და კარლო ხუციშვილი არიან დღეს იმედის დილის არხზე. სტუმრად მადლობა მეგობრებო გადაცემაში მონაწილეობისთვის. ზუკა მაისაშვილი რაჭის მუნიციპალიტეტის სოფელ წესიდანაა. მან გადაწყვიტა, რომ საკუთარი პატარა მეურნეობა გაეკეთებინა, ღვინუკა ასე ქვია, ხო? აი რაც შეეხება კარლოს საოცარი გამოგონებებით მოგვაწონებს თავს დღეს ჩვენ და მთელ საქართველოს. მე თუ არ ვცდები, ის არის პირველი ქართველი ამასაკში, რომელიც მოხვდა ნასაში, ხო? ასეა. მადლობა. მოკლედ დავიწყოთ, გავაცნოთ ღვინით, ხო? მართალია ყავით და ჩაით იწყება დილა, მაგრამ ჩვენ ღვინით დავიწყოთ. ზუკა, გაცანი ჩვენს მსვენელს, მათ შორის რაჭაში, ალბათ უკეთ გიცნობენ შენი თავი და შემდეგ უკვე გადავიდეთ იდეებზე, რომლებიც რეალობად აქციეთ. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს რადიო მსმენელებს. მოკლედ ჩვენ მე ვარ ზუკა მაისაშვილი. ამჟამად ვსწავლობ აგრარულ უნივერსიტეტში. დაამთავრე ნიუტონის თავისუფალი სკოლა და სულ მინდოდა რომ მქონოდა რა ჩემი საქმე. და გადავწყვიტე რომ ეს საქმე, როდესაც სკოლა და სკოლის პერიოდშიც მქონდა, მაგრამ დრო არ მქონდა მეცადინობის და ასე შემდეგ ამ ყველაფრის გამო. და როგორც კი გამიჩნდა ამ ყველაფრის დრო და შესაძლებლობა, ეგრევე დავიწყე. და რატომ ღვინო? ის რა არის? ეს იყო, ალბათ საქართველოში ბევრ ოჯახში არის ეს ტრადიცია ღვინის დაყენების. მე ვთვლიდი, რომ ერთ-ერთ გამორჩეული იყო მათ შორის ჩემი ოჯახის ეს ტრადიცია და მინდოდა რომ ამ ყველაფრის კომერციალიზაცია მომეხდინა და ის არის გამორჩეული, ანუ გარდა იმისა რომ სახელი არის საოცარი და გარდა იმისა ანუ ეს სახელი რაჭაში ღვინუკა უნდა დაეკვათ ალბათ რაც შეხება სახელს ხშირად მეკითხებიან და ანუ სახელ როდესაც სახელზე ვფიქრობდით გვინოდა რომ თან რაჭული ელემენტი ყოფილიყო და თან ღვინოსთან ასოცირება და რაც გადავწყვეტეთ და შევიჯერდით ამაზე რაც შეიძლება გამორჩეულობას ის არის რომ ჩვენ ტრადიციულად ხანჯკარას არ ვაწარმოებთ და გვინდა რომ გავაცოცოთ ის მივიწყებული ჯიშები რაც არის რაჭაში და აი როგითხრათ ეს 70-80 სხვადასხვა ჯიში არის რომელიც საზოგადოება თითქმის არ იცის ყოველთაღაც სამეცნიერო წრემ შეიძლება იცოდეს ეს ასე ფართოდ ერთი რომ ჩვენ ვაწარმოებთ რაჭულ თეთრას და რაჭულ ძელშავს ამ ეტაპზე და ეს ბაზარზე საკმაოდ პოპულარულია. ანუ მოთხოვნადია, თუმცა ბევრი რაოდენობა დიდი არ არის რა, ბევრი არ აწარმოებს მას. ანუ ეს იყო, ეს გამოგვარჩევს ჩვენ გარდა იმას, გემონური თვისებების, არომატის, ფერის და ასე შემდეგ. კარგი, ნუ პრინციპში ზუკაც ალბათ რაჭულია, ხო? ის კაკა გვიყვარს ხოლმე, ხო, ინუკა, ზუკა. კარგი, გადავიდეთ კარლოსე. კარლო რით არის გამორჩეული 20 წლის ადამიანი, რომელიც უკვე ნასაში იყო, რომელსაც არაერთი გამოგონება შეთავაზა ქართველ მომხმარებელს, გაცანი ჩვენს მსმენელს შენი თავი. კარლო ხუციშვილი, 20 წლის, ბავშვობიდან დაინტერესდი ამ სფეროთი, ინტერესი გამიჩნდა და შემდგომ უკვე გადავწყვიტე, რომ საკუთარი პროექტები შემექმნა. თვითნასწავლი ვარ, ვსწავლობ ინტერნეტ საშუალებით და სხვადასხვა ლიტერატურული საშუალებით და შემდგომ უკვე შექმნილი საკუთარი პროექტები. რა პროექტებია ეს რომ გვიქვია? და მარტო მუშაობ ამ ყველაფერზე თუ ჯგუფი თუ? ანუ არის პროექტები, რომლებშიც ამყოფს მაგალითად რა მე ვასწავლე თვითონ უშუალოდ შემეგობრებს და შემდგომ უკვე მათთან ერთად ვაკეთებ, მაგრამ ძირითადად დამოუკიდებლად მუშაობ, ანუ ამ მიმართულებით საკმაოდ ნაკლები ახალგაზრდა იყო მაშინ ჩართული და ახლა შედარებით. კი ბატონო, ამ პრობლემაზე ოდნავ მოგვიანებით, ისე რომ უბრალოდ უფრო კონკრეტულად როგვითხრა, რა საკეთებ, რა არის შენი გამოგონება? გამოგონება. დღესდღეობით 12-13 გამოგონება მაქვს. შევეცდები ძირითადად გამოგონებებს ვისაუბრო. ყველაზე გამორჩეული არის უპილოტო გამნაღმელი სისტემა, რომელსაც iPad-ის საშუალებით მართავ და
მოხაზავ იმ ტერიტორიას, სადაც კიდე რომ დრონმა მოახდინოს განაღმით სამუშაოები, მიუთითებ კოორდინატებს და ის ავტომატურად მიდის ჰაერიდან გადაფრენის საშუალებით, მონიშნავს იმ ტერიტორიას, სადაც იმყოფება ნაღმები და შემდგომ უკვე ამ ინფორმაციას გააგზავნის სხვა დრონთან, რომელიც ავტომატურად ერთვება და მოდის და ჰაერიდან ახდენს გაუნებელყოფას. ის დრონი გარემოზე მაქსიმალურად არის მორგებული, თუ რაიმე დაბრკოლება შეხვდება ტყიან რაიმე შენობა, ავტომატურად კეცავს თებს და ჯდება მიწაზე და განაგრძობს წინსვლას ბორბლების საშუალებით და თუ ბორბლების საშუალებით ვერ შეძლო, ტანკისებრი მოხლხვევები აქვს, რომელთა წყალში გადაადგილდება და ამ გამგონებით იყავი ნასაში? არა, ამ გამგონებით მოვიგე მსოფლიო ოლიმპიადა, ოქროს მედალი მოიპოვე და საკმაოდ დიდი მოწონება დაიმსახურა. და შემდგომი პროექტი ნასაში, რომელი პროექტიც იყო, ეს იყო მულტიკლიმატიზატორი, რომელიც ეხმარება ფერმერებს სრულად როგორ მართონ თავიანთი ნაკვეთი. ორი მოწყობილობისგან შედგება, ერთი რომელიც დამონტაჟებულია ფერმერის სახლში და მეორე რომელიც ნაკვეთს ფერმერს აწვდის ყველა ინფორმაციას, თუ რა ხდება მის ნაკვეთზე, რა მინერალების შეტანა ჭირდება თავის ნაკვეთში, როდის უნდა შეიტანოს ეს და ამ წინასწარადყოფინებს ამინც კლიმატს. მე მგონი უკაშენ ჭირდება ეს სტანდარტი, ხო? კი, აი ადრე ანუ ეს პროექტი მის საფუძველზე შეიქმნა, რომ იმ წელს საკმაოდ დიდი რაოდენობით და ისე თქვა მოსავალი ეს რომელი წელიაშიც და 2000 16 15. ანუ 4 წელი და კიდე საკმაოდ დიდი პრობლემა იყო და ამის საფუძველზე შეიქმნა ეს ყველაფერი და ასევე ვასთან დაკავშირებით არის კიდე ის რომ რა ძალიან საინტერესო პროექტებია და საინტერესო ბიზნესად თუ იქცა ეს პროექტები, ანუ ვინმე დაინტერესდა ამ პროექტით, ვინმე მიიყიდა და პატენტე, თუ უბრალოდ ეს არის გამოგონება, რომელთაც შენ მოიგე კონკურსები და ხარ პოპულარული ამ კუთხით. იმ თავი პრობლემაც ეგ არის, რომ საკმაოდ ნაკლები ინტერესია დღეს ამ კუთხით, დაფინანსების კუთხით, შესაძლებლობა გვაქვს მხოლოდ რომ უცხოეთიდან მოუწიოთ დაფინანსებელი და იქვა წარმოოთ ან ჩვენი პირადი თანხებითვა წარმოოთ, რაც საკმაოდ დიდი პრობლემაა. კარგი, რადგან ბიზნესი ვახსენეთ, მოდი რეკლამაზე გავიდეთ და რეკლამის შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი ამ ორ ახალგაზრდასთან, რომლის წარმატებაზეც ვსაუბრობთ დღეს დილიდან, ზუკა მაისაშვილი და კარლო ხუციშვილი. მოგვისმინეთ, აი აღნიშნა კარლომ, რომ მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება მართლაც ვთქვით, გასაოცარი გამოგონება კონდეს ადამიანს. მაგრამ თქვენ ხალხს სამინისტრო რატო არ უნდა დაინტერესდეს და უშოთ ამ გამოგონებას? ხო, აი მაგას ამბობ, ზუსტად მოგვისმინეთ და დარწმუნდით, რომ ნამდვილად ღირს ამ ადამიანების მხარდაჭერა, თუ რატომ მას უკვე რეკლამის შემდეგ გავარკვევთ დეტალურად. ეს არის ილის არხი რადიო იმედზე, დავით მაღლაფერიძესთან ერთად. დილის არხის სპონსორია PSP. PSP, ჩემი ოჯახის აფთიაქი. რადიო იმედის ეთერშია რეკლამა. რატომ სვიის კაპიტალის ავტოსესხი? იმიტომ რომ შენ საუკეთესო პირობებს იმსახურებ. მიიღე 100000 ლარამდე ავტოსესხის შემოსავლების დადასტურების გარეშე ზუსტად 1 საათში. გაინახევრე ყოველთვიური ხარჯი. მართე და დაიტოვე მანქანა შენ სახელზე. ეწვიე უახლოეს ფილიალს დღესვე ან გაიგე მეტი სვიის კაპიტალის საუკეთესო პირობების შესახებ ნომერზე 032-2300-300. 24 მარტის ჩათვლით ისარგებლეთ კვირის აქციით სუფთა სახლში. ელსევე, თმიშემპული 4 ლარი და 95 თეთრი. პერსილი, სარეცხი ფხვნილი 6 ლარი და 90 თეთრი. სტუდიო, თმისაღებავი 3 ლარი და 50 თეთრი. ვიცხოვროთ სუფთა სახლში. უპრეცედენტო პირობები ფასის ბანკისგან. იპოთეკური სესხი ლარში მხოლოდ 9.25%-დან, ეფექტური 10.54%-დან, ვადა 15 წლამდე. ისარგებლეთ საშეკავათო პერიოდით და დაიწყეთ სესხის გადახდა 3 თვის შემდეგ. ბაზის ბანკი, სასარგებლო ბანკი. ხოლოდ ლიგერბეთზე აირჩიე სპორტის სასურველი აქცია 3-1, 1+1, 3+1 ან ჯეკპოტის მოგების შესაძლებლობა. დადებსონი ლიგერბეთზე სპორტის ნებისმიერ სახეობაში და გახადე მოგება შენზე მორგებული. ლიგერბეთი, ლიდერი ინტერნეტ სივრცეში.
გამოფენა წარმოებულია ბელარუსში, კვლავ თბილისშია, 20-23 მარტს, საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯიაში. წარმოდგენილი იქნება 300-ზე მეტი საუკეთესო ბელარუსული ბრენდი. მანქანათმშენებლობა, ნავთობქიმია, მეცნიერება და ტექნოლოგიები, სამშენებლო მასალები, კვების პროდუქტები, ფარმაცია და სანატორიული მკურნალობა. Sisters Menis Centrში თქვენ შეგიძლიათ კვალიფიცირებულ აუდიოლოგებთან ერთად სმენის დაქვეითების გამოკვლევა და სმენის აპარატების მორგება. კონსულტაცია უფასოა. თბილისი, აღმაშენებლის გამზირი 171, ბათუმი, მელიქიშვილი 62, 596, 15, 79, 79. Legendarული Marti Krokobetse აქცია, სადაც ყველა თანასწორია ჩაერთე ყოველკვირეულ გათამაშებაში, მოიგე 5 Toyota RAV4 და სხვა მრავალი პრიზი. Krokobet.com გაერთე უსასრულოდ. ნევროზალი მოგიხსნით ამ პრობლემებს: უხასიათობა, შფოთვა, ნევროზი, მოუსვენრობა, გაღიზიანება, ძილის მოშლა, ემოციური დაძაბულობა და სტრესისგან გამოწვეული სხვა ნებისმიერი მდგომარეობა. ნევროზალი მოგიხსნით სტრესთან დაკავშირებულ პრობლემებს და დაგიბრუნებთ ცხოვრების ხალის. ნევროზალი დამზადებულია საფრანგეთში. გამოყენების წინ გაეცანის ინსტრუქციას გვერდით მოვლენები შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. რას ვაკეთებთ, როცა ყელი ფტკივა? პირველი, ვებძვით ტკივილს. მეორე, ინფექციის განვითარებას. მესამე, ბრძოლა ბაქტერიებთან, ვირუსებთან და სოკოსთან. სამამოცანას მერტ ტაბლეტ დორიტრიცინს ვანდობ. დორიტრიცინი, კურნალობის გერმანული ხარისხი. დორიტრიცინი, რითაც მკურნალობ ხელს. დორიტრიცინი, ბავშვებისთვის და მოზარდებისთვის. გამოყენებისას გაიცანეთ ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. კომპანია ეს მოტორსი გთავაზობთ ოპტიმალის, ნეილისა და სხვა ბრენდის ავტონაწილებს, როგორც მსუბუქი, ასევე სატვირთო ავტომობილებისათვის, ასევე სპეცტექნიკისა და ავტომობილების ტექმომსახურებას. მისამართი გახოკიძის 4, ისტ პოინტის გვერდით. ტელეფონი 591-317-0202. ეს მოტორსი ხარისხი დეტალებშია. ექსკლუზიურად Galp Club-ის წევრებისთვის GPI Holding-ისა და Galp-ის ერთობლივი აქცია: დააგროვება რაზე 500 ქულა და გადაცვალე 7500 ლარის ლიმიტის ავტოდაზღვევაში. ეწვიე ვებგვერდს gpi.galp.gg და დაიზღვიე 2 წუთში. იმოძრავე ჩვენ და გაზღვევთ. ბეკო გაზაფხულის დადგომას გილოცავთ. შეიძინეთ სანის ბრენდის ტელევიზორები 359 ლარიდან ექსკლუზიურად ბეკოში და მიიღეთ ტელევიზორის საკიდის საჩუქრად. ბეკო, გაზაფხულის ოფიციალური პარტნიორი. 2-15-50-50. Mega Leaderboard-ი BetLive-ზე. პირველი ადგილი გარანტირებული 100,000 ლარი. 4 მარტიდან ითამაშეს მოდები BetLive-ზე. BetLive, გაერთიანდეს გემოზე. გემრიელად და სწრაფად დანაყრება გსურთ? აირჩიეთ მითანას ბლინები კარტოფილით. მითანას გაყინული ნახევარფაბრიკატები. ირჩევთ მითანას, ირჩევთ ხარისხს. მიირთვით გემრიელად. ყველა სამკვირაზე მეტი ხანგრძლივობით. წონაში კლება, ტემპერატურის მატება, ღამის ოფლიანობა. ეს შეიძლება იყოს ტუბერკულოზი. დაავადების დიაგნოსტიკას და მკურნალობას სახელმწიფო უზრუნველყოფს. გახსოვდეთ, რომ ტუბერკულოზი იკურნება და პლანეტის მილიონობით ადამიანმა ის სრულად დაამარცხა. ყველა ერთად ტუბერკულოზის წინააღმდეგ. 2-33-159 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. გაიგე თუ ინგირეკავთ. მობილური ნომრების ბაზა nomrebi.com. რადიო იმედის პარტნიორი სოციალურ ქსელებში. nomrebi.com. არასრული საათის სპონსორია TTSEPTI. დილის არხის სპონსორია PSP. PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი. ეს არის დილის არხი. რადიო იმედზე. დავით მაღლაფერიძესთან ერთად. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმრები არიან ახალგაზრდა გამომგონებელი კარლო ხუციშვილი და მეწარმე ლიდერი ზუკა მაისაშვილი. ზუკა რაჭის მუნიციპალიტეტის სოფელ წესიდანაა, 19 წლის მეღვინე დელშავს და რაჭულ თეთრას უკვე ერთი წელია, ღვინოკა სახელით ასხამს და თბილისში ღვინის მაღაზიებში ყიდის. რამდენიმე თვით წინ კი ღვინის ექსპორტზე გატანის შემოთავაზებაც მიიღო. რაც შეეხება კარლო ხუციშვილს, ნასაში მიღწეული წარმატების შემდეგ ახალგაზრდა გამომგონებელმა ახალციხიდან მოწვევით ჯერ კომაროვის ფიზიკა-მათემატიკის სკოლაში განაგრძო სწავლა, შემდეგ კი დემირელის სახელობის კერძო კოლეჯში გადავიდა. 16 წლის ასაკში უკვე კომაროვში რობოტექნიკის გაკვეთილებს უტარებდა ბავშვებს. 16 წლის ასაკში ყავი მასწავლებელი. 20 წლის ასაკში საოცარი გამოგონებები გაქვს.
ჩვენ ორ მათგანზე ვისაუბრეთ და ინტერესზე, როგორც წარმოგიდგენია, აი იმამ ამ შეგე კითხა რომ რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის ჩვენ ყველა უპირველესად ალბათ თქვენ რომ თქვა ამ გამოგონებით დაინტერესდეს საზოგადოება ის ადამიანები ვისაც შეუძლია რომ ხელი შეკიწყოს ბიზნესი დააინტერესო თქვა ამდენად არის შენი გამოგონებები მათ ინტერესზე მორგებული ამ შემოსავლის წყაროთ რამდენად შეიძლება აქციო ეს ყველაფერი კი რა თქმა უნდა შესაძლებელია საკმაოდ საინტერესო იქნება მათთვის და ან ვინც გამოიყენებს ამ ყველა ამ ჩემს პროექტებს საკმაოდ საინტერესო იქნება. დაპატენტებული გაქვთ? არა, იქნება გამომდინარე რომ საკმაოდ ცოტა ისეთი მწვავე პრობლემაა ეს პატენტი. იმიტომ რომ შესაძლოა სხვა ქვეყნის მოქალაქემაც თავისუფლად გამოიყენოს შენ ის და დიდ სახელმწიფოთან არის დაკავშირებული. ანუ 12 მეტი გამოგონება მაქვს და ისინი რომ დააპატენტოთ საკმაოდ ძალიან და მიჩნდება და კი ბატონო მაინც ფინანსებთან მიდის და თუ თქვათ მიგიღია გარკვეულ პროექტებში რომელსაც თქვათ ქვეყანაში ბიზნესის ახალისების კუთხით მართავენ მონაწილეობა იგივე თქვათ ხო აწარმოეს საქართველოს თქვათ თუ მიაკითხე მან უფრო ბიზნეს იდეები და ანუ გამოგონებები უფრო არ არის უფრო ისეთი არსებული თემის განვითარება. Ну, თავად რომელიმე კომპანია უნდა დაინტერესდეს და მან უნდა მიაკითხოს და დააპატენტოს იდეა. ზოგადად ასე ხდება ხოლმე გამოგონებები და იგივე დავშოთ NASA შემთხვევაში, მხოლოდ იყო ამ პროექტის ჩვენება და იქიდან რაიმე დაინტერესება არ წამოსულა? დაინტერესება კი იყო მაშინ. ანუ საკმაოდ ცოტა პატარები ვიყავით იქიდან გამომდინარე და კონდა შეხვედრები ბიზნესმენებთან და საკმაოდ დიდი ინტერესი გამოიწვია იქ მეცნიერებთანაც და მაგრამ ანუ ისე მოხდა რომ არ მოხდა ხო ამას ცალკე შეჭირდება კიდე მუშაობა სხვა კუთხით მენეჯერი და ასე შემდეგ კი ბატონო ალბათ აღჭირდება ადამიანიც რომელიც შენ სახლს და გვარს და შენ ასე ვთქვათ შემოქმედებას ძალიან ვთქვათ მრავალ მხრივ შესაძლებლობებს მისცემს გადავიდეთ ზუკასთან როცა ვხედავთ რომ ახალგაზრდებს გარკვეული ინტერესი აქვთ პირმა და ნუ არ არის ფინანსური რესურსი იმის ეს ადამიანები თავად ცდილობენ ხოლმე რომ გზები მოძებნონ აი ზუკა მოახერხა თქვა დაუბრუნდა მშობლიურ რაჭას და დღეს უკვე პატარა მეურნეობა აქვს და გაფართოებასაც კი აპირებს ესე იგი წელს ფიქრობს რომ უნდა დაიწყოს არყის წარმოება ხომ საწყისი კაპიტალი ქონდათ თუ დაგიხმარათ ჩვენ საწყისი კაპიტალი ქონდა 0 ლარი და 0 თეთრი ანუ საწყის კაპიტალი იყო ის თუ ჩავთვლით ვენახს სახკარს და ასე შემდეგ და ჩვენს მონდომებას ან შეიძლება უშუალოდ თანხას ჩვენ რამდენიმე საგრანტო კონკურსში მივიღეთ მონაწილეობა ერთმაგანში და ერთ-ერთ მაგანში დავმარცხდით თუმცა შემდეგ USAID-ის და ფონდი კრისტალის ერთ-ერთი საგრანტო კონკურსი იყო მე ახალგაზრდა მეწარმეთა სკოლა და იქ გავიმარჯვეთ და შესაბამისად იქიდან მოვიპოვეთ ჩვენ დაფინანსება ამ ყველაფრის საწარმოებლად და ეხა უკვე შეიძლება ჩაითვალოს რომ ეს თქვენი წამოწყება არის ბიზნესი კი, გამომდინარე იქიდა რომ ჩვენ ეს ყველაფერი უკვე მაღაზიებშია იყიდება. აჰა. რა და შემოსავალი გაქვს? შემოსავალი მოაქვს ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა შეიძლება ჩვენ. კი ბატონო, მოდი მითხარი, ხა არყის წარმოებას როგორ აპირებ და რამდენად რენტაბელური იქნება. არყის წარმოებას გვაქვს ორი ნაწილი. ერთი ის არის რომ ჩვენ როდესაც ღვინოს ვაწარმოებთ, ჩება ეგრეთ წოდებული ან ჭაჭა და ჩვენ გვინდა რომ უდან არკო წარმოება იყოს და ეს ჭაჭა არ გადავყაროთ და ამისგანაც გამოვხადოთ араყი. გარდა ამისა რაჭაში ხო ყველას მოიხსენება რომ რაჭა არის ბევრისგან მიტოვებული მხარე, სადაც უამრავი მიტოვებული სახლია, თუმცა სახლებში არის ეზოები, ხეხი და ასე შემდეგ. ჩვენი დაკვირვება იყო ესეთი რომ ეს ხეხი უბრალოდ ცვივა და ლპება, ანუ ამ მის გამოყენება არ ხდება. ჩვენ გვიდა რომ ეს რესურსი ავითვისოთ, უშუალოდ დაუკავშირდეთ მფლობელებს სახლის და მათგან შევიძინოთ, მათ შორის თუნდაც ჩვენ უკრიფოთ, წამოვიღოთ და ანუ ადამიანები რომლებიც წამოსულები არიან, სახლის არყები, ანუ უბრალოდ წამოსულები არიან იქ აქვს სახლი, სადაც მოდის და გადადიან წლის განმავლობაში. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ეს ძალიან ცივილურად მივალთ, გავისაუბრებით, გადაუხდით, თუ საჭიროა ჩვენ თუ ანუ რესურსი ადგილობრივი იქნება და შესაბამისად ამის მოძიება
მაინტერესო, მაგრამ მაინც იცით რა არის ღვინო, საკმაოდ პოპულარულია საქართველოში და კონკურენცია არის საკმაოდ დიდი. აი ამ კონკურენციაში გიგივე არყის კუთხითაც, ანუ აპირებთ რომ შეხვიდეთ და თქვენი კი ბატონო, დაგეთანხმებით. დაჭასა აქვს, მე მგონი თვალშტებია განსაკუთრებული ასე ვთქვათ ხაზი, ხო? იმიტომ რომ ბევრი წარმოება გეტყვით, სწორად აღნიშნეთ, ანუ ღვინის ბაზარი არის ზედმეტად გადაჯერებული, უფრო ძალიან ბევრი წარმოებელი არსებობს. მაგრამ მე თავიდან მე რო ვთქვი, რომ ჩვენ ესე ხანჭკარის წარმოებას ამ ეტაპისთვის არ ვაპირებთ. ანუ ჩვენ უნდა რომ გავაცხოთ ზელშავი და რაჭულით. აი ამას ვამბობ. ანუ ზელშავის და თეთრის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, არიან სხვა წარმოებლებიც, მაგრამ ძალიან ცოტა ვართ ბაზარზე ჯერჯერობით. მაგრამ სამომავლოდ ჩვენ ვაპირებთ კიდე სხვა ისეთ ჯიშების დამატებას, რომელიც შეიძლება ბაზარზე საერთოდ არ არის. გასაგებია, თუმცა ირმამ ალბათ ისიც იფიქრა, როდესაც ამ კითხვას ვაუბდა, რომ რა უნდა გააკეთო განსაკუთრებული, რომ დღეს შენი ადგილი მოიპოვო ბაზარზე. ით უნდა იყო, კაი, გავიგე, რომ კაი ტიპი ხარ, 19 წლის ხარ, ზუკა ხარ, ღვინუკა გაკ, კიდე ეს არის თავი, რომ ღვინის ხარისხი, ეს უნდა იყოს ანუ ესე ვთქვათ, პრემიუმ ხარისხის ღვინო უნდა იყოს და ეს არ უნდა იყოს ესეთ მარკ სახლის პირობებში ამზადებს. არა, უკვე ჩვენ უკვე გვაქვს სისტემები და ყველაფერი განპირობებულია. ანუ მინი ქარხანა შეიძლება ითქოს. ბატონო, ანუ ერთი რომ ეს ჩვენ განსაკუთრებულად უნდა გამოვაჩინოთ იმით, რომ ჩვენ გვასხავთ კარგვინოს, კარგი არომატის, კარგი გემოსი, ეს ერთხელ. მეორე ეს არის, რომ ჩვენ ანუ ჩვენაირი ღვინო ბაზარზე საკმაოდ ცოტა, ანუ ჩვენაირი ჯიშის, ეს არის მათ შორის ერთ-ერთი გამორჩეულის და გარდა ამისა, ჩვენ ანუ რაჭა ზოგადად ცნობილია ნახევრად კბილი ღვინოებით და ჩვენ მათ შორის ეხა რაც ახლა რაც იყიდება მაღაზიებში, ეს არის შრალი ღვინოები და ამითაც ჩვენ ვართ და ფასითაც არის კონკურენცია, საშუალო ფასი რამდენი? საშუალო ფასი არის 30-35 ლარი, შედარებით მაღალი საფასო სეგმენტის ღვინოებია. თუმცა ერთ რაღაცას დავამატებ, ანუ ეს ღვინოები, ეს ჯიშები და ის წარმოება, რასაც ჩვენ ვაპირებთ, ეს არის რაღაც ინდუსტრიული წარმოება და მილიონობით ბოთლი რო შეიძლება. ხო, აი რამდენი ეგ უნდა მეკითხა ზუსტად. ჩვენ თვლით, რომ თითოეულ ჯიშზე რაღაც 5-7000 სამომავლოდ, ვთქვათ, სამი წლის პერსპექტივაში 5-7000 ბოთლი რო ჩამოვასხა თითოეულ ჯიშზე, წელიწადში ეს იქნება საკმაოდ კარგი მიღწევა. თუ რამდენი ჯიშია? 2 ამეთავზე. შეიძლება ორია, თუმცა გვაქვს კიდევ 2 ჯიში, რომელიც ეხა მოკლევა ხდება, რადგან საქართველოში შეიძლება სულ 3-4 ვაზი არის შემონ. კი ბატონო. და ის რა მაინტერესებს, ოჯახური ბიზნესია, მხოლოდ თუ ყავთ ადამიანი დასაქმებული? აქ ჯერჯერობით აქ ვარ, მთელი ოჯახი ჩართული და ამას ვაკეთებთ. ოჯახი მუშაობს ჯერჯერობით. თუმცა როგორც თქვი, რა თუ არყის წარმოებას დავიწყებთ, დაკეტილი სახლის მეპატრონეებსაც მიაკითხავთ, პრინციპში გამოდის, რომ ისინ აიღებენ. თუ გავდით წარმოებას, რა თქმა უნდა, ამას ჩვენ უკვე ვეღარ შევძლებთ მარტო და მოგვიწევს ადგილობრივების დასაქმება. ძალიან კარგი. კარლო, აი ჩვენ ახლა საუბრობთ, მე და ირმა ცოტა გაოცებული ვართ და გვიხარია, ვამაყობთ, რომ ერთი 19 წლის ადამიანია და მეორე 20-ის და გვესაუბრებიან, როგორც უკვე შემდგარი წარმატებული პერსონები. რამდენად თქვათ შენს სამეგობროში, საახლობლოში არიან ესეთი შენაერი ადამიანები, რომლის თქვათ შესახებაც მედია, საზოგადოებამ არიცის? ან როგორ ფიქრობ, რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ კაი ტიპების წახალისება შევძლოთ და ხო, ადამიანები, რომლებიც, ну, თქვათ განსაკუთრებულები არიან, იგივე თავისი ინტერესი, თქვათ, მიიღეს საბაზისო ცოდნა წარმატებულ პრესტიჟულ სკოლებში, დღეს უმაღლეს სასწავლებლებში სწავლობენ ასევე წარმატებულში. რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ასეთი ადამიანები გამოვიყვანოთ, თქვათ, წინა პლანზე? მედიის როლი საკმაოდ საინტერესოა, იქნება გამომდინარე, რომ ამ რაში დაგეხმარა შენ, თქვათ, იგივე მედია? ცნობადი ხართ? აა, კი, რა თქმა უნდა, იქნება გამომდინარე, რომ გაგუგლავ, ძალიან ბევრი ინფორმაციას გიგდებს. საკმაოდ დიდი დაინტერესება იყო ამ ინოვაციებით და როდესაც პიერი გაკეთდა ჩემი გამოგონებების და ყველა გადაცემის შემდეგ უკვე საკმაოდ ბევრი მიკავშირდება და დღესდღეობით ძალიან ბევრი მიკავშირდება მშობლები, წარმატებული ადამიანები, ბავშვები, საკმაოდ ბევრი დაინტერესდა და ბევრს გაუჩნდა სურვილი იმის შემდეგ, რომ ეს სწავლა, ეს შეესწავლა ეს სფერო, თვითონაც შექმნა რაღაც უკვე მუშაობა პროექტებზე და
შემდეგ მე ერთად დავიწყეთ მუშაობა და ანუ ეს არის მედიის როლი, რომ мотиваცია, დიდ мотиваციას შეძლებს და როცა სხვას ხედავ და როცა სხვამ შეძლო ეს უცდება სრული რატევადმაც არ შექმნა მე. ახლა რაზე მუშაობთ? ამჟამად მუშაობ პროექტებზე, მაგრამ ძირითადი მიზანი ის მაქვს, რომ დღესდღეობით შექმნი ორგანიზაცია, სამეცნიერო მისია, რომელიც უკვე უშუალოდ ახალგაზრდებზე იქნება მორგებული და ვეხმარებით ისეთ ახალგაზრდებს, რომლებსაც აქვთ იდეები. ახალგაზრდა მეცნიერები, ახალგაზრდა გამომგონებლები, ხო? არა, ანუ ბავშვები, პატარა ბავშვები, დიდებიც ნებისმიერი ასაკის წარმომადგენელი და მათ თუ როგორ უნდა იმუშაონ გამოგონებებზე, როგორ უნდა გაიარონ ის გზა და ჯერჯერობით თბილისში, მაგრამ მთლიანი საქართველოს მასშტაბით აქვს სრული, რომ მთლიანი ის დავიკავოთ. ანუ მთავარი პრობლემა ის არის, რომ სამოწყობა ქონიათ პრინციპში, შეიძლება ეს ბიზნეს გათვლა არ არის, უფრო გასაგებია. რაუნდაპ გავაკეთოთ იმისთვის, რომ აი ახალგაზრდების მხარდაჭერა შევძლოთ. ნუ მედია თავისთავად გააშუქებს და ძალიან კარგია, რომ თქვენ გითმობთ ყურადღებას, თავად თქვენ როგორ შეგიძლიათ ერთმანეთს დაეხმაროთ. არ გიფიქრიათ, რომ აი ორი გამორჩეული ადამიანი ხართ, კიდე ალბათ მინიმუმ 200-ია, ვინც შეიძლება გვისმენდეს, რომ რაღაცნაირად გაერთიანდეთ თქვენი საერთო ღირებულებების, თქვათ, რაღაცა თემი გააძლიეროთ და ილაპარაკოთ, თქვათ, იმაზე, რა შეიძლება იყოს ხვალ რა გააკეთოთ. ასეთი ახალგაზრდა საკმაოდ ცოტაა, იქით გამომდინარე, რომ რამოდენიმე ვინც იყო უცხოში წავიდა და ანუ და მთავარი ეხლა ის არის, რომ მე მყოს მოსწავლეები, რომლებსაც ვასწავლი, ზოგი ჩემი თანატოლიც არის უფრო დიდიც და ეს ჯგუფი იქნება, რომელიცაც ვასწავლი ამ მიმართულებას და ანუ ჩემი ინოვაციური მეთოდები მაქვს, ანუ საკუთარ გამოცდილებიდან და ვასწავლი მათ და უკვე ჩვენ მუშაობთ პროექტებზე და მე რამდენადაც მახსოვს, მე მგონი არ უნდა ვწდებოდე, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირისთვის გაქვს ეტლიც. ხოლო რაღაც განსაკუთრებული შექმნილით არის ეს გამორჩეული, რომ გითხრა. ეს ეტლი შეიქმნა იმის საფუძველზე, რომ ეტლით მოსარგებლე მეგობრები მყავდა და საქართველოსში ყველა ეტლით მოსარგებლეს შევხვდი. თუ რა პრობლემები ეწუხებდათ მათ, ეს ყველა პრობლემები მოვისმინე მათგან და ამ ეტლში გადავჭერით ეს ყველა პრობლემები. მთავარი პრობლემები იყო ის, რომ სპეციალური, ნუ მთავარი პრობლემა იყო პირველ რიგში წონა, რაც დიდ პრობლემას უქმნიდა გადაადგილების დროს და საკმაოდ სწრაფად უჩდებოდა ელემენტი. ჩვენი სხვა ეტლები იწონის 40 კილოგრამს, ხოლო ჩვენი ეტლი იწონის 20 კილოგრამს, შედგება წამყვანი კონსტრუქციისგან და ეტლისგან და კიდევ რაც მთავარია, საკმაოდ მინიმალურ ზომებამდე იკეცება, საკმაოდ პატარა ხდება, დაახლოებით 25 სანტიმეტრამდე რო დაკეცავ. იყო მერე დაინტერესება ამის პრაქტიკაში გამოყენების გაკეთების? სამწუხაროდ არა, მხოლოდ ერთი მოდელი გაკეთდა ამის, რომელიც რაღაც 2000 ლარიანი დაფინანსება იყო საკონკურსო და საკუთარი ხარჯებით ავაწყე ეს პროექტი. და ანუ კიდევ ამ საკმაოდ ბევრ რაღაცას მოიცავს, ესე იგი ესეთლი ჭრის იმ პრობლემას მინიმუმამდე რო იკეცება, არ ჭირდება სპეციალური ტაქსის გამოძახება, ასევე ეტლით მოსარგებლე რო ჩაერთოს სხვადასხვა საყოფო ცხოვრების საქმიანობაში, მაგალითად გაიკეთოს ხელთათმანი, ვისაც ხელის მტევნის პრობლემა აქვს და ამოძრავოს ეტლი, ასევე სპეციალური აპლიკაცია, რომლის საშუალებითაც ეტლი შეუძლია მოიხმარონ უსინათლოებმაც, გუგლთან თანამშრომლობის საფუძველზე გავაკეთე ეს მეგობართან ერთად და შემდგომ უკვე შეუძლია უსინათლო მართოს და ქართულად ეუნება ყველა იმ სასურველ ინფორმაციას. გასაგებია. მოდი გადავიდეთ ზუკაზეთ, იმიტომ რომ ჩვენ რო ფაქტობრივად ამოიწურა გეგმებზე, რომ ვისაუბროთ ძალიან მოკლედ, რაზე მუშაობ ახლა და როგორ წარმოგიდგენია თქვათ 10 წლის შემდეგ შენ ცხოვრება თუნდაც. ასე ერთი შეხედვით ცოტა რთული ამ ყველაფერზე თქვა, თუმცა ამ ეტაპისთვის ჩვენ ვეძებთ ენდემურ ჯიშებს, რომელიც დაკარგულია და მათი აღდგენა და
ამ ვენახების გაშენება, ამ ვაზებისგან და შემდეგ მათი გვინოების წარმოება, ანუ არაღზე ვთქვით, გარდა ამისა ჩვენ საკმაოდ აქტიურად განვიხილავთ ჩატოს, სამომავლოდ ჩატოს გაკეთებას და ეს იქნება, ანუ რაჭაში იქნება ერთიანი სივრცე, სადაც თქვენ შეიძლება სოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან ტურისტის მიღება შეგვეძლება. Да, ицит რა არის დღესდღეობით იმის დამხედრო ტურიზმი. Сериозный бизнес гекмები ყოფილია. ტურისტი საკმაოდ ბევრი არის საქართველოში. რაჭაში ჩვენ მიწოდება არ გვაქვს, ანუ ძალიან ცირე არის ისეთი ადგილები, სადაც თქვენ შეიძლება კარგად დაისვენოთ, კარგად იყვებოთ და ეს ყველანაირი სერვისი რაც ტურისტ შეიძლება მოსწონდეს, ეს ყველაფერი ერთიანად მიიღოს, რაც თავად კარგი და ხარისხიანი. რა 1-2 იყოს. რაჭაში ხო? ხო, რაჭაში პრობლემაა და გვინდა რომ ამ მიმართულებითაც გამიტარდეთ. გამოტები. დიმადლობა. მე მგონი მე დაინმა თანხდებით, რომ ესაც საუბარია გარკვეული, ვთქვათ, პოლიტიკური პარტიების თუ პროცესების განახლებაზე და ახალი სახეების ძებნას იწებენო, აპირებენო. მე მგონი ახალგაზრდები არიან. ხო, რომელსაც შეუძლიათ პოლიტიკა ეს სხვა საკითხია. რომელსაც შეუძლიათ, კი ბატონო, მათი საქმე იყოს გადამდები და მიხარია, რომ ასეთი ადამიანები არსებობენ ჩვენს ქვეყანაში, ამიტომ თხოვ ყველას, რომ დაინტერესდეთ გვენით. და მაქსიმალურად შეგიწყონ ხელი იმისთვის, რომ შეძლოთ საკუთარი ადგილი კიდე უფრო ისეთი დაფრათ დაიმკვიდროთ. დიმადლობა ზუკა მაისაშვილი და კარლო ხუციშვილი იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები, ახალგაზრდა წარმატებული ადამიანები, ერთი გამომგონებელი, მეორე ფაქტობრივად უკვე ბიზნესმენი. წარმატებები უსურვოთ მათ, მოისმინოთ სპორტის სიახლეები და შემდეგ უკვე მისმენთ ასევე ეკონომიკსი შემდეგ საათში და გავარკვევთ ერთი რა ხდება ბიზნესსა და ეკონომიკაში. თუ რამე მედიის მხრიდან დაგჭირდებათ, ჩათვალეთ რომ ჩვენი კარიერა. დიდი მადლობა. ეს არის სტილის არხი რადიო იმედზე. დავით მაღლაფერიძესთან ერთად. დილის არხის სპონსორია PSP.